რუბრიკის წარმოდგენია თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია TAV Georgia. ქართულ ბაზარზე ახალი ავიაკომპანია RAF-ავია შემოვიდა და მისი ოფიციალური წარმომადგენელი Aero Georgia Group-ია. RAF-ავია უდიდესი ისტორია მქონე კომპანია. იგი გახლავთ ერთ-ერთი უმსხვილესი სატვირთო და სამგზავრო გადამყვანი ავიაკომპანია ბალტიისპირეთში, რომელიც ასრულებს სპეციალურ და რეგულარულ რეისებს მთელს ევროპაში. RAF-ავია ემსახურება როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო გადაზიდვებით ისეთ გლობალურ კომპანიებს, როგორც მაგალითად TNT, DHL და სხვა. როდის და რა სიხშირი დაიწყებს ფრენებს RAF-ავია და იგეგმება თუ არა სამგზავრო გადაყვანების დამატება. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციის საკონსულტაციო ჯგუფის მმართველი პარტნიორი იგორ აბციაურს Aero Georgia Group-ის დამფუძნებელს მას მისლობს დილომშვიდობის გიორგი მიესალმები იგორს დილომშვიდობის. დილომშვიდობის ბექა მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ნამდვილად დღეს ვისაუბრებთ კიდევ ერთ ევროპულ სატვირთო ავიაგადამზიდველზე, რომელიც საქართველოს ავიაციო ბაზარზე შემოდის. ჩვენ დღეს რუბრიკაში გავიგებთ თუ რა მომსახურებას შესთავაზებს ეს ავიაკომპანია თავის მომხმარებელს და რა გეგმები აქვს. მე მიესალმები დღეს ჩემს სტუმარს იგორ აბციაურს. იგორ, როგორც ყოველთვის მიხარია შენი ხილვა ჩვენს რუბრიკაში. ასევე მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები ჩვენ მაყურებელს. მადლობა შენ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია და გაჟღერდა RAF-ავია შემოდის საქართველოს ავიაბაზარზე. თუმცა მოდი ახლოს გავაცნოთ ეს ავიაკომპანია ჩვენს ტელემაყურებელს. უთხრათ სად არის დაფუძნებული, რამდენი თვითმფრინავის ექსპლუატაციას სთავაზობს და რა მომსახურებით არის დაკავებული. დიახ, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ გავხდით ოფიციალური წარმომადგენლები RAF-ავიასის საქართველოში. ეს არის ავიაკომპანია, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ისტორია და ტრადიციები ავიაციაში. მოგეხსენებათ, ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროს იყო ესეთი რიგის ავტობუსების ქარხანა RAF-ი, რომელიც აწარმოებდა ავტობუსებს, მანქანებს, მათ შორის მიკროავტობუსებს, რომელიც ძალიან პოპულარული იყო ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც და კომპანიამ 90-იან წლებში გადაწყვიტა, რომ ჩამოეყალიბებინა მათ ქარხნის ბაზაზე ავიაკომპანია გადამზიდავი, რომელიც ფაქტიურად მოახდენდა თავისივე აი ამ ნაწილებს, ავტობუსების და მანქანების ნაწილების გადანაწილებას ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში და ესეც მოახერხა ძალიან წარმატებულად და ესე იგი შემდეგ დაახლოებით 30 წელია უკვე არის ბაზარზე. 90-იანების ბოლოში მოხდა ამ კომპანიის მანამდე იყო სახელმწიფო ავიაკომპანია სრულად, მოხდა მისი პრივატიზაცია 90-იანი წლის ბოლოს, გადაეცა კერძო მესაკუთრეს, რომელმაც შეძლო, რომ უფრო განავითაროს კომპანია. ეს რამდენი თვითმფრინავის ექსპლუატაციას აკეთებს? შემდეგ მოხდა მისი მოდერნიზაცია. დღესდღეობით ყავთ 9 ავიახომალდი, როგორც კარგო, ასევე სამგზავრო. და ისინი დაფრინავენ ძირითადად ევროპაში, ასე ვთქვათ, და ასევე ახლო აღმოსავლეთში, ჩრდილოეთ აფრიკაშიც აქვთ გარკვეული ჩარტერები და არიან პარტნიორები და ოფიციალური გადამზიდავები ისეთი ცნობილი და გლობალური ფირმების და კომპანიების, როგორც არის DHL, TNT, Air Charter Service და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. იგორ, რა გეგმებით შემოდის საქართველოში ეს ავიაკომპანია და რა მომსახურებას შესთავაზებს თავის მომხმარებელს? ესე იგი, ჩვენ დიდი ხანია ქონდა მათთან მოლაპარაკებები, ჯერ კიდე პანდემიამდე, მაგრამ მაშინ ქონდა ძირითადად სამგზავრო მიმართულებით, იმიტომ რომ მათ ყავთ სააბი, რომელიც არის 33 ადგილიანი. ჩვენ ასე ვთქვათ, მოსახლეობას და მგზავრებს უნდა ახსოვდეთ ეს კომპანია, იმიტომ რომ თუ არ ვცდები 2016 წელს იგი ასრულებდა თბილისი-ბათუმის მიმართულებით ფრენებს ზაფხულის სეზონზე. კი, და რამდენადაც მეც ვიცი და მახსოვს, მგზავრები ძალიან ყვავილები იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან ახალი ბორტი იყო, სერვისიც კარგი იყო, ფასიც შესაბამისი და ჩვენ ფიქრობდით პანდემიამდე ეს არის მოკლე და საშუალო მანძილებისთვის გაწვილი. თუმცა ამ ეტაპზე მათ გადაწყვეტეს, რომ სატვირთო მომსახურება შესთავაზონ ბაზარში. დიახ, ეს თვითონ სიტუაცია მოიტანა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ იყო პანდემია გასულ წელს, გაჩერდა ყველა რეგულარული რეისი და ესე იგი შეექმნათ პირველ რიგში მგზავრების გარდა, ასევე შეექმნათ ჩვენ მწარმოებლებს, ექსპორტიორებს და იმპორტიორებს სერიოზული პრობლემა შეექმნათ, ვისაც შემოქონდა თქვათ და აკზავნიდა აქედან ტვირთებს, იმიტომ მოგეხსენებათ, რომ ძირითადად ეს ხდებოდა რეგულარული რეისებით, ანუ ბელი კარგოს მეშვეობით და როდესაც გაჩერდა მთლიანად ასე იგი რეისები და ეხაც ძალიან ლიმიტირებული რაოდენობა არის პირდაპირ ფრენების, ანუ რეგულარულს გულისხმობ, ანუ შეიქმნა რეალური ვაკუუმი და პრობლემა. აქედან გამომდინარე
გამომდინარე ჩვენ ვეძებდით ისეთ გამოსავალს, რომ შევძლებდით ესე იგი უცხო ავიაკომპანიის მეშვეობით მოგვეძებნა ის ხელსაყრელი ბორტი და მოცულობა, რაც აი ჩაანაცვლებდა მაგალითად ჩვენი ბაზრისთვის, საქართველოს ბაზრისთვის, იგივე აი ამ ბელი კარგოს მომსახურებას. მათ გააჩნიათ ზუსტად ის ბორტები, ეს არის ATR 72 ტიპის ბორტი, რომელსაც აქვს მაქსიმალური 8 ტონის გადაზიდვის საშუალება, თუმცა მაქსიმალური დატვირთულობით ეს არის დაახლოებით საშუალოდ 5-6 ტონა, რაც იდეალური არის. იქნება მათი, ანუ ამ სეგმენტზე აქვთ მათ გათვლა. მე მინდა კითხო შემდეგი რამ საქართველოს საკმაოდ მაღალია კონკურენცია სატვირთო გადამზიდველებს შორის. როგორც ქართული მხრიდან, უკვე რამდენიმე ავიაკომპანია ძალიან აქტიურად არის ჩართული სატვირთო გადაზიდვებში, ქართული ავიაკომპანია მაქვს სხვადასხვაში, ასევე უცხოური. როგორ აპირებთ ამ კონკურენციის დაძლევას? დიახ, კონკურენცია უკვე ძალიან ასე ვთქვათ დიდია ჩვენ საქართველოს ბაზარზე. მოგეხსენებათ, ადრეც იყო ქართული კარგო ავიაკომპანიები, გადამზიდავები, თუმცა ადრე ეს იყო ძირითადად ხდებოდა მათი ჩამოყალიბება, გახსნა საქართველოში, მხოლოდ და მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ სხვა უცხოურ ავიაკომპანიას ან სხვა ბაზარზე იქნებოდა დამატებითი მოცულობა საჭირო, დამატებითი მოთხოვნა იქნებოდა და ძირითადად ეს ხდებოდა საქართველოს ავიაკომპანიების მეშვეობით, თქვა ბორტის ლიზინგში გადაცემა, ან ჩართულები იყვნენ ძირითადად სხვა ქვეყნების ან ავიაკომპანიების პროგრამებში. ეხლა ეს სიტუაცია ოდნავ შეიცვალა და ძალიან მიხარია, გაჩნდა ახალი მოთამაშეები ბაზარზე. ძველმა მოთამაშეებმა დაამატეს ზოგმა ახალი ბორტები, დაამატეს მოცულობა, რომელიც როგორც ჩემი ინფორმაციით ნაწილობრივ იქნება ასევე გათვლილი კონკრეტულად საქართველოს ბაზარზე, რაც ძალიან კარგი არის. თუმცა ეს რა თქმა უნდა ზრდის კონკურენციას, ჩვენ უკვე ვიცით რომ შემოვიდნენ და გაანახლა ფრენები ყატარის ავიახაზების კარგომ, თურქეთის ავიახაზების კარგო ლუქსი და სხვა კომპანიებმა, რომლებიც ძირითადად ასრულებენ რეგულარულ რეისებს, არა მხოლოდ საქართველოში, ანუ ეს ხდება მათ აქვთ რამოდენიმე მიმართულებით, 7-8 სხვადასხვა მიმართულებით ფრენები და მათ შორის ხდება ნაწილობრივ საქართველოს ბაზრის დაკმაყოფილება. იგორ, შენ აღნიშნე რომ რაღაც პერიოდი მოგინდათ დაგჭირდათ იმისათვის რომ მოლაპარაკება გეწარმოებინათ ამ ავიაკომპანიასთან რომ შემოგეყვანათ. მაინტერესებს თუ მიიღეთ გარკვეული პრეფერენციები ქართული მხრიდან, ხედულობაში მაქვს აეროპორტები და ასევე სახელმწიფოს კუთხით ხარდაჭერა იმისათვის რომ ახალი მოთამაშე შემოგეყვანათ საავიაციო ბაზარზე. ამ ეტაპზე ჩვენი ასე ვთქვათ თანამშრომლობა და პარტნიორობა შედგება რამოდენიმე ეტაპი. ანუ პირველ ეტაპზე ჩვენ ვითანამშრომლებთ, ეს იქნება უფრო ერთჯერადი ტიპის ჩარტერები. მაგალითად, ჩვენ ორი ჩარტერი გვაქვს დაგეგმილი მაისში და შემდეგ უკვე მეორე ეტაპზე, როდესაც გადავალთ და საბოლოო მიზანი არის ჩვენი, რომ ეს ამ ბორტების მოხდეს ბაზირება თბილისის საქართველოში, ასე ვთქვათ, თბილისის აეროპორტში და იქნება უკვე უშუალოდ ბაზის გახსნასაც გეგმავს ავიაკომპანია. კი, ჩვენ უკვე შევიმუშავოთ პროგრამა, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო მიმართულებები, მათ შორის რიგიდანაც, კიევიდან და მაგალითად დუბაიდან, რომლებზეც შეგვიძლია შევქნათ ხელსაყრელი და ძალიან დაბალი და კონკურენტუნარიანი ტარიფები და ფასები, შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებელს, მოთამაშეებს და ამიტომ შევძლებთ პირდაპირ საქართველოსთან მოხდეს ოპერირება. ძალიან საინტერესო გეგმებია. როგორც ხედავ, აერო ჯორჯია გრუპი აპირებს გარდა თქვათ სამგზავრო გადაზიდვებს, რომელშიც თქვენ გარკვეულწილად იყავით, ასევე სატვირთო გადაზიდვების კუთხით გააქტიურებას. როგორ ხედავ შენ ამ სეგმენტის განვითარების მომავალს და რამდენად მიგაჩნია, რომ ერთ-ერთი დიდი პოტენციალი სატვირთო გადაზიდვების კუთხით უფრო ქუთაისის აეროპორტისკენ იხრება, ვიდრე სხვა აეროპორტები? ნამდვილად, აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ქუთაისის აეროპორტი ამ შემთხვევაშიც ძალიან ხელსაყრელი არის, იგივე ლოკაციიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ ოპერირებას ესე იგი ახდენს აეროპორტების გაერთიანება, რომელიც სახელმწიფო კომპანია არის, რა თქმა უნდა, იქ შეგვიძლია კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი და ხელსაყრელი თქვათ ტარიფები და პირობები შევთავაზოთ იგივე რაფავიას. ჩვენთვის მაგალითად დიდი სიამოვნებით მოვახდენდით ქუთაისის აეროპორტში მათი ბორტების ბაზირებას, იმიტომ რომ თქვათ გაუსწოროთ თვალე რეალობას, რომ ქუთაისში ამ ეტაპზე არ არის სატვირთო ტერმინალი და თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ამ კუთხით ხელსაყრელი. დიახ, ერთადერთი
ოპცია, ასე ვთქვათ, არის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, თუმცა იგივე აი ეს ჩვენ რაც ვიცით ჩვენი მოხმარებლებისგან და ვინც ვთქვათ შემოაქვს სხვადასხვა იგივე გაყიდული ხორცი, თევზი და სხვა ვთქვათ პროდუქტები, იმათვისაც ქუთაისი ძალიან ხელსაყრელია, იმიტომ რომ ნაწილობრივ ეს იგივე ხორცი და თევზეულობა ნაწილდება მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, იგივე აქედან აგზავნიან ბათუმში მაგალითად და ქუთაისი რადგან ვთქვათ შუაში მდებარეობს, რა თქმა უნდა, მათვისაც ძალიან ხელსაყრელი იქნება რომ პირდაპირ გაუშვან ბათუმში. ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა წარმატება გისურვო, ძალიან საინტერესო პროექტით ხარ დაკავებული და მე დარწმუნებული ვარ, წარმატება იქნება ამ პროექტს. მე ვემშვიდობები დღეს ჩემს სტუმარს, ჩვენ კი შევხვდებით ტრადიციულად მომავალ ორშაბათს საინტერესო თემები და საინტერესო სტუმრებთან ერთად დროებით. რუბრიკის სამდგენია თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია TAV Georgia.